საუბარს განმოგძობთ ჯანდაცვის მინისტრთან ბატონ ზურაბ ალარაშვილს მივესალმები. მოგესალმებით ბატონ ზურაბ. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონ ზურაბ, გესმით ჩვენი? ჯანდაცვის მინისტრთან ერთად უნდა ვისაუბროთ იმ სიახლეებზე, ერთ-ერთი პირველი სიახლე, რომელიც შევიტყვეთ ამ დღეების განმავლობაში, უფრო სწორად დღეს, ეს არის ის, რომ 5000-ზე მეტი დასახელების მედიკამენტზე განისაზღვრა რეფერენტული ფასი, ასევე 2024 წლიდან იწყება ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების სრული დაფინანსება. ბატონ ზურაბ, საღამოშვიდობის, გესმით ჩვენი? მოგესალმებით, აღამშვიდობთ. გამარჯობა. გაიზარდა იმ მედიკამენტების ჩამონათვალი, რომლებზეც დადგენილია რეფერენტული ფასი. პირველ რიგში სწორედ ამით უნდა დავიწყოთ საუბარი. რამდენად აზღვევს ეს გადაწყვეტილება ისეთ შემთხვევებს, რომელიც გაასაჯაროვა თქვენმა უწყებამ ორი დღის წინ გულისხმობ ფარმაცევტულ სელში მედიკამენტებზე ჭარბი ფასნამატის განსაზღვრას? Ზოგადად რეფერენტული ფასის დაწესების მიზანიც ზუსტად ეს არის, რომ არასამართლიანი ფასები არ იყოს ფარმაცევტულ ბაზარზე და შეგვეძლოს სამართლიანი ფასებით მედიკამენტების ფასების კონტროლი. Შესაბამისად იყო ეს გადაწყვეტილება რეფერენტულ ფასებთან დაკავშირებით, რაც მივიღეთ და მიმდინარე წლის იანვრიდან დავიწყეთ. დიახ, გუშინ გავრცელდა კიდევ ერთ ნაწილ მედიკამენტებზე და ჯამში 5000-ზე მეტ მედიკამენტზე გავრცელდება უკვე ეს რეფერენტული ფასები, რაც საერთო ჯამში ყველა იმ ძირითად მედიკამენტებს, რაც ბაზარზე ბრუნავს, როგორც ქრონიკულებს, ასევე სხვა მედიკამენტებს, ეს ახალი რეფერენტული ფასები დააზღვევს და იმ სამწუხარო შემთხვევებსაც, რაც თქვენ ახსენეთ. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, ჩვენ ეტაპობრივად სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ სურპრიზებს ყოველთვის ვაქვეყნებთ, რასაც სამწუხარო ფარმაცევტული ქსელები გვთავაზობენ და დისტრიბუტორები თუ იმპორტიორები, მაგრამ აი ამ ყველა სხვადასხვა ღონისძიებებით ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში მოწესრიგდება ფარმაცევტული ბაზარი, ხელმისაწვდომობა გაიზრდება ჩვენი მოქალაქეებისთვის და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი რეფორმები მიმართულია იმისკენ, რომ შემცირდეს მოქალაქეების მხრიდან ჯიბიდან გადახდები. ბატონ ზურა, ამ ჩამონათვალის კიდევ გაფართოება როდის იგეგმება? თქვენ გაქვთ ნათქვამი, ახლაც ბრძანეთ, რომ თანდათან სრულად მოიცავთ მიმოქცევაში არსებულ ყველა მედიკამენტს. როდის დასრულდება წამლებზე რეფერენტული ფასის დაწესების პროცესი და რა ეფექტით ამ რეფორმით მთლიანად, თუნდაც დაზოგილი თანხების კუთხით? Ბოდიშს გიხდით, მცირე ტექნიკური ხარვეზის გამო ისე ვცდილობთ, რომ დავუკავშირდეთ ჯანდაცვის მინისტრს. ჩვენ საუბრობთ იმ სიახლეზე, რომლის შესახებ უკვე მოისმინა საზოგადოებამ. ეს არის გააზრდილია მედიკამენტების ჩამონათვალი, რომელზეც არის დადგენილი რეფერენტული ფასი. ეს სიახლე ამოქმედა გასული წლის იანვრიდან, იანვარში შესრულდება ზუსტად ერთი წელი, რაც მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების მექანიზმი დაინერგა. მას შემდეგ იანვრიდან დღემდე რამდენჯერმე იხილა საზოგადოებამ ჯანდაცვის სამინისტროს განცხადება ფარმაცევტული ქსელების არაკეთილსინდისიერი ქმედებების შესახებ. ეს იყო ხანწამლის ჭარბი ფასნამატით გაყიდვაზე განცხადება ხან ხელოვნურ დეფიციტზე. ისევ უბრუნდებით ჯანდაცვის მინისტრ ბატონ ზურაბ, ბოდიშს გიხდით. როდის იგეგმება ამ ჩამონათვალის კიდევ გაფართოება? თქვენ თქვით, რომ სრულად უნდა მოიცვას ამ მექანიზმა მიმოქცევაში არსებული ყველა მედიკამენტი. როდის დასრულდება წამლებზე რეფერენტული ფასის დაწესების პროცესი სრულად და რა ეფექტით ამ რეფორმით? Მე როგორც აღვნიშნე, ძირითად მედიკამენტებზე, ქრონიკულებზე და სხვა ყოველდღიურად მოხმარებად მედიკამენტებზე, ასევე ანტიბიოტიკებზე და სხვებზე ეს რეფერენტული ფასები ძირითად ნაწილზე, ეს 5000-ზე მეტი უკვე გავრცელებულია. ეტაპობრივად დაემატება კიდე, თუმცა ძირითადი ნაწილი ფარმაცევტული ბაზრის ამით უკვე შევსებულია. დარჩენილი მედიკამენტები დაახლოებით 2000-ია კიდე, რომელიცაც უნდა გავრცელდეს და ვფიქრობთ, რომ მომავალი წლის პირველ კვარტალში ამას ყველაფერს დავასრულებთ და მთლიან ბაზარზე იქნება გავრცელებული ეს ფასი. თუმცა ძირითადი ნაწილი უკვე ამით გადაზღვეულია.
Gargi, rachi, eheba, farmaceutul, compania, dispoziția, tkunța, senet, sau brista, sac, reșida, meca, nișnerem, guaxos, ramdenger, mega, cele buligant, hadeba, jandat, ui, sam, ministru, smirga, sulic, lesi, andriden, drem, de rațes, mecanismi, amok, medarom, hanț, amlic, arbi, pasnamatit, gari, doza, iho, sau bari, hanhelom, nur, deficitze, ahlac, jandat, ui, sam, ministru, smirga, cele buligant, hadeba, șemdec, movis, minet, farmaceutul, compania, bismit, kice, barom, asida, samieta, sam, procent, abde, pasnamat, iar, sitrue, tak, selși, ძირითადად ფასნამატი სულ რამდენიმე ათეულს 32%-ზე მეც არ აჭარბებს. Რა პასუხი აქვს აი ამ განცხადებებზე ჯანდაცვის სამინისტროს? Zogadat nebismier reformas da mitumetes medikamentebtan dakavshirebul reformas ახლავს ეს რისკები თან და მოსალოდნელიც იყო, თუმცა დამოკიდებულია ქვეყნებზე და ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან მოქალაქეობრივი პოზიციაზეც სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ამ მიმართებაში ყველაზე უარესი შემთხვევა, როცა ყველა შესაძლო საბოტაჟის მექანიზმი იქნებოდა, ხელოვნურად ფასის გაზდის მექანიზმი იქნებოდა, თუ სხვა პრობლემები, დეფიციტის და ასე შემდეგ. Თქვენ ისიც გახსოვთ, როცა რეფერენტული ფასები შემოვიტანეთ თურქულ მედიკამენტებზე, სადაც მნიშვნელოვნად ჰქონდა წინა წლის გადაწყვეტილებით ფასები შემცირებული, აქაც ერთიანად ერთ დღეს ყველა კომპანიამ ფასი გაუზარდა თურქულ მედიკამენტებს და მეორე უკვე ხელოვნურად ჩარევა დაგვჭირდა, რომ ეს ოპერატიულად გამოსწორებულიყო. Იგივე მოხდა მეორე ონკოლოგიურ მედიკამენტებზე, სამწუხაროდ ყველაზე უფრო მოწყვლადი ჩვენი მოქალაქეებისთვის განკუთვნილ მედიკამენტებზე ერთ დღეს 4 კომპანიამ ერთი და იგივე თეთრების სიზუსტით ათასობით ლარის ღირებულების მედიკამენტზე ერთი და იგივე ფასი შემოგთავაზა და ეს მოკლევა უკვე დასრულებულია და რამდენიმე დღეში უკვე საზოგადოება გაიგებს თუ რა შედეგები დასრულდა ეს მოკლევა და რაშიც ჩვენ ვადანაშაულებდით აი ამ კომპანიებს ეს დადასტურდა თუ არა. Ყველა ეს სამწუხარო ფაქტები რომ დავაზღვიოთ, ყველა მხრიდან ასე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ რომ ჩართოთ ყველა უწყება, ვისთანაც არის ეს დაკავშირებული, ვისი პრეროგატივაც არის და ჩვენც მაქსიმალურად ყურადღებით ვართ რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ კიდევ უფრო დაცულები. Da, rachai, heba, im ramden, mem tower siahles, romeris oretas, ozdaut, hitlidan, uda, dainergos, RTSR, chronicului, da, uda, bebi, sam, kurnalo, medicamente, bistruli, cursi, sta, finanseba, ramden, pacient, ce, heba, e siahle, monaceme, birit, schopšik, neba, sa interesoda, akve, radgam, cire, drogo, aks, akve, vikit, hauki, da, vertim, nici nou, siahle, rad, sa sebe, prioritetat, muihsenia, premier, matri, urangari, și esaris, kibos, adreuli, diagnosticis, programa. Rogor, dar, a principit, imușau, webses, programa, amazet, rombi, sau brut. Tia ყველა ეს ჩვენი რეფორმა, როგორც მოგახსენეთ, მიმართულია ჩვენს მოქალაქეებზე და მათზე ზრუნვაზე. Შესაბამისად, ქრონიკული მედიკამენტების რეფორმის გაგრძელებაც, რაც უკვე დაწყებული იყო წლების განმავლობაში და სადაც კი დახვეწის შესაძლებლობა ჩვენი მოქალაქეებისთვის კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ ხელმისაწვდომ მედიკამენტებზე და მათი ჯიბიდან გადახდების შემცირება, მომავალი წლიდან ყველა იმ პაციენტს, პენსიონერს და სხვა მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლებს, ვისაც ქრონიკული მედიკამენტები ესაჭიროებათ, ერთი მხრივ ვაფართოვებთ ქრონიკული მედიკამენტების სიას, ჩანმოს და სხვა რეკომენდატორების კონსულტაციის გათვალისწინებით და ასევე მნიშვნელოვნად ზრდით ბიუჯეტს, რომ სრულად მთელი წლის მარაგი მედიკამენტების ჩვენმა მოქალაქეებმა სრულად მიიღონ. Ეს დაახლოებით შეეხება 400.000 ადამიანს, უნიკალურ ადამიანს, ჩვენს მოქალაქეს და ბიუჯეტი დაახლოებით 60 მილიონი ლარის ფარგლებშია. Ხოლო მეორე ინიციატივა, რაც ასევე პრემიერის ინიციატივა იყო, კიბოს ადრეული აღმოჩენის შესაძლებლობასთან დაკავშირებული, ეს არის ადრეული დიაგნოსტიკა, როცა ეჭვი გაჩნდება კიბოზე, მერე უკვე სახელმწიფო იმ დიაგნოსტიკას, რაც შეიძლება დიაგნოზის დასმასთან იყოს დაკავშირებული, სრულად დააფინანსებს და აქ უკვე შესაძლებლობა გვექნება, რომ უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინოთ და ასევე უფრო ეფექტიანად დაიხარჯოს ბიუჯეტის ნახევარი. Ძალიან დიდი მადლობა, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი იყო ქრონიკის სტუმარი.